ყველა მოგი სალმებით. მე ისე დაგიბრუნდით, უბრალოდ მედალაშო დაგიბრუნდით ერთად. ისე ყავით, ყავა უნდა დავლიოთ. და თან ცოტა გავისაუბროთ. ჩვენ რო ვიცით ისე. მოკლედ არ მინდოდა ამ პოლიტიკაზე ლაპარაკი. თქვენ თვითონ ხედავდით. საერთოდ მაგ თემაზე ხმას არ ვიღებდი. რაკეთებდი ჩვენთვის ღომებს. რა ვიცი, დავდიოდი საყიდლებზე, ვალაგებდი სახლს. მაგრამ მაინც გამოჩნდნენ ადამიანები, რომლებსაც არ მოეწონათ ხმას რო არ ვიღებდი და მოკლედ ვითხოვდნენ აზრის დაფიქსირებას. დავაფიქსირე ჩემი მოგზალებული აზრი. გამარჯობა ხალხო. და ეგეც ვერს არ მოეწონა. იმიტომ რომ არ მოეწონათ ის რომ არც წვაც წავდა, არ ჩამფურსო. ჩვენ კიდე წვადიც გიყვარს და ჩამფურდეს და აკეთეთ. ხო. არა, ჯერ იყო და არა და მერე თან მერე უკვე მითხრეს რომ არაო, შენ რომელიღაცა წავო მაინცო. მე მგონი წვაც წავო, ან უარესი შამპუსო. შეიძლება ყოდა ხოდებდი ჩაულებულად, მეგობრებს ხმა რა მოგვიღია და ფერს და რას ქვიაო, შენ მაგისტრის ქცალიე ხარ და ესეთი ამბებიაო და ხმას არიღებ. კი ბატონო, დავდექით, დაგიჯერეთ რაღაცა ჩვენი აზრი მოგძალებული. თქვით რა? ქენიო მაინც ვერაფერი გავიგეთო, არც იმას იძახით, არც ამას იძახით, შვილობისკენ მოუწოდებთ ხალხსო და სიყვარულისკენო და აგი მაშინ რუსეთი ახლოს არისო, ერე გითხეს და ჩელიაბინსკში აგიგვიძებათ. აა, ვიცი. ხო და. ანუ ხვას არ ვიღებდით, რატო არ იღებთო? თქვით ჩვენი აზრი და რუსეთში დაიწერო გუგულებივით ჩაისო. ხო, ისე რომ, ისე ვთქვით ჩვენი აზრი თან რომ კაფეო დავაფიქსირეთ, რომ არც კოცებს უჭერთ ხარს და არც ნაცებს და არც ის ზალადობა მოგწონს და არც ეს ზალადობა თქვა და აი თქვენ რა ყოფილხართო? ეს რა აზრი არისო? მაშინ რუსეთში გაგეგვიძებათო? ესე იგი, ყოველას მოსაწონსო ვერ გააკეთებს, კაცი, კი ვიცოდით, მაგრამ არავის მოსაწონს. ხო. ანუ როცა ქართულ ენაზე ქართველს ქართულად უხსნი, რომ მე ესე ვფიქრობ და იმისთვის რომ იმის ასო არ დაერქვა შენი აზრი, ესე იგი შენ არა გაქვს ქვეყანაში არსებობის უფლება და შენ რაღაცას აშავებ. ხო და ვერ დაგვეხმაროთ იქნებ, ეხლა მოგმართავთ თხოვნით. აი, შევეძით ბარსო. ეხლა მოგმართავთ თხოვნით, მართლა, ხე? ჩვენ მე როგორც ვაკვირდებით, ჩემი მოგძალებული გონებით ამ მოვლენებს რაც ხდება. აა, ხალხის სამი კატეგორიის ხალხი არსებობს რა, ამ ეტაპზე. ხო რა? ჰო. არიან ვინც ოცნებას უჭერს ხარს, არიან ვინ ნაციონალებს უჭერს ხარს, მესამე კატეგორია. მეოთხე კატეგორია, მეორე კატეგორია უბრალოდ. მესამე კატეგორია არის, რომ არც ნაციებს არ უჭერს ხარს და არც კოცებს არ უჭერს ხარს, მაგრამ არჩევნის წინაშე თუ დადგა ნაცი და კოცი, ისევ კოცი ურჩევნია. და ხალხი გვიმტკიცებს, რომ რაღაც მეოთხეც არსებობსო. და თქვენ არ იცითო და ეხლა გვაინტერესებს და გეკითხებით რა, რომ რა არის ეგ მეოთხე? აი კი ბატონო, ეხლა ეს ხალხი გამოდის და ჩვენ სულ ამბობდით, რომ ამათ აქვს პროტესტის უფლება და უნდა აპროტესტონ და რო უთყავს ეს პეცრაზმი და სადისტურად ეპყრობა, ცუდი არის, ვამბობდით მაგას. კი ბატონო, აპროტესტეს ეხლა და მოითხოვენ სხვა მთავრობას, ეს მთავრობა არ მოსწონთ, კი ბატონო. და უშოთ წავიდნენ ეხლა ეს ოსნება და რავი, ან არჩევნების წავიდა. ხო, აი ძალიან საინტერესო მართლა, მე სულამდე. როგორ თვითონ დაიხურეს ქუდი და წავი, კი ბატონო, ახალგაზრდები გამოვიდნენ, ჩვენ აღარა ვართ ამ თავრობაში, აღარა გვაქვს ლეგიტიმაცია, არ უნდა ხალხს ჩვენი თავრობა. აი აქციაზე მისდგას, ამბობს რომ ჩვენ ნაცები არა ვართ. ხო და რა არის? აბა რა ხდება? კაი, წავიდა ეს ოსნება, ვინ მოდის თავრობაში, გითხარით მაშინ? რა გეგმა არსებობს? რა ხდება, როგორ ვითარდება მოვლენები? ჩვენ ვერ ვხედავთ. დავფიქრდებით ჩვენს და იქნება მართალი ხალხი. კი ბატონო, მოვიფიქროთ. ხო, ან საინტერესოა ხო ის ახალგაზრდები, ვინც აპროტესტებენ ამ ყველაფერს? რა ახალგაზრდა თუ ასე? ხო, ვინც აპროტესტებს მოკლედ ამ ყველაფერს?
ანუ ვის აპირებენ რომ მისცენ ხმას? მაინტერესებს ძალიან მართლა, ან გუცფელად მაინტერესებს. თან ოღონდ ამბობენ რომ ნაცები არ ვართ და კი ბატონო გჯერა რომ არ არიან ნაცები. ხო, ნაცები არ ვართ, კი ბატონო. აი გზა შემოგთავაზეთ რა, რას ვაკეთებ? ჩვენ მე ეგრე უყურებ რომ სამი კატეგორიის ადამიანები არიან. ხა არის რომელიც ოცნების მხარეს დგას, არის რომელიც ოპოზიციის მხარეს დგას და ოცნება არ მოწონს, ზოგი ფიქრობს რომ ნაციები არიან და ნაციონალების ხარდამჭერები არიან, თვითონ ეს ხალხი იძახის, რომ არა ვართ, რომ კი ბატონო გეთანხმებით არ ახართ. და მესამე ხალხის კატეგორია, რომ ხოც ოცნების ხალხი და ოცნება ურჩევნია ნაციონალებს, იმიტომ რომ სხვას ვერ ხედავს მესამეს. და ეს ხალხი ახლა გვიმტკიცებს, რომ კი არისო კიდე მეოთხე ვარიანტიო და მაგ მეოთხე ვარიანტი გვითხარით და ავიხსენით ვიღაცამ, რომ ეს თავრობა რომ მიდის, რომელიც არ მოგწონს. ვინ მოდის? რა ხდება? პრეზიდენტი ვინ იქნება, პრემიერი ვინ იქნება, რომელი ოპოზიციური პარტია იქნება? არის კიდე ესეთი ვერსია, კოალიციური მთავრობა უნდა მოვიდესო. რომელ კოალიციური მთავრობა მოდის, ეგეც სხვა ინტერესებს. იბორმა მხარე, ეხა აი, რომელიც ოცნების მხარდამჭერებს წარმოადგენთ და მეორე ვინც აქტივისტები და ეს თავრობა არ მოგწონთ და ამათი გავშება გინდათ. აი გვაინტერესებს მართლა ხალხს, რომელსაც არც ერთი არ მოგწონს და არც მეორე. გვაინტერესებს როგორ ფიქრობთ? ერთი ოცნება რო დარჩება მთავრობაში, ოცნების ამორჩეველი რას ფიქრობს ამ ევროპულ გზასთან დაკავშირებით, რაც პრეტენზია აქვს ძირითადად ხალხს? მართლა ჯერათ თუ არა რა კობახიზმ რა განცხადებას გააკეთა, რომ 28-მდე შევწყვიტეთ და 28-ში უნდა აღვადგინოთ და 30-ში ევროკავშირში ვიქნებით? ზოგადად ევროკავშირის გზა მართლა ჯერათ თუ არა? ხო, და კიდე ისიც გვაინტერესებს ევროპაში როგორ შედიან, ისე რომ რუსეთს ესე გვერდს უვლიან რაღაცნაირად და თან ზიზღით და მკვეთრად და აგრესიით და რადიკალიზმით. ხო, იმიტომ ოცნებისგან გვაინტერესებს, ხო, რომ აი ინტერესებს. რომ გვეუბნებით, რომ ჩვენ ესა ევროპული მომავალი არ შეცვლილაო და ეხამზად არა ვართ და 28-ში ვიქნებით და 30-ში შევართო. როგორ აპირებთ? ევროპა ჩვენ მიღებას არ აპირებს. რუსეთი ჩვენ დათმობას არ აპირებს და აი რა გზებით აპირებთ? ეგ გითხარით და ვიხსენით. და მეორე მხარე ახლა ვინც ევროპას დღესვე ითხოვს, აი თქვენს გითხარით, როგორ წარმოგიდგენიათ, რომ ახლა მთავრობა რომ შეიცვლება, ვინ მოვა, როგორ განვითარდება მოვლენები, რა დარწმუნებული ვიხართ, რომ ეგენი ნაცები არ იქნებიან და როგორ ფიქრობთ, მერე როგორ მიგვიღებს ევროპა? ხო, ხედავთ, აქეთ გეკითხებით. მართლა შე? ხო, გეუბნებით, არ ვიყავი კომპეტენტური, არ მინდოდა პოლიტიკაზე საუბარი, მაგრამ რა ხარ ესე გინდათ? მაშინ მოდით გავერკვეთ აბა პოლიტიკაში კარგად. ხო და გითხარით ხალხო, ჩვენ შეიძლება რაღაცას ვერ ვხედავთ, რაღაცას ვერ ვამჩნევთ, ან რაღაც არასწორად ვაფასებთ. ხო. მაგვიხსენით, დავფიქრდებით, გავაანალიზებთ, გავიაზრებთ და ჩვენას გეტყვით მერე და ნახოთ რა გამოვა რა. ხო. მე როგორც მეჩვენება, ეხლა რომ დავყოთ რაღაც პროცენტულობებით რა. არიან ადამიანები რაღაც პროცენტულად დიდი რაოდენობა, რომელიც ოცნებას უჭერს ხარს და მიყვება თავის გადაწყვეტილებებში. ძალიან ბევრი ადამიანია, ეხლა სულ ერთი უნდა იყოს, რომ ვერ დაინახო რამდენი ადამიანი დგას და რამდენი ადამიანი აპროტესტებს. ხარეს ბევრი ადამიანია. მაგრამ ჩემი აზრით უფრო მეტი ადამიანი არის, რომელსაც არც ერთი მოწონს, არც მეორე, მარა ნაციონალურ მოძრაობას ოცნება ურჩევნია და არი ამ ანალიზი, ხო? უწეო, მიაჩნიათ. იმდენად მართლა სუსტი არის და იმდენად ნაციონალებთან ასოცირდება რამოდენიმე პარტია და ეს ძველი გადმოსული ხალხი. დარჩეს როგორც არის. ხო, ანუ ეგეთი ხალხი უფრო მეტი არის. ჩემი პირადი აზრი ეგეთი არის და იმიტომ რომ ეშინიათ უარესი არ მოხდეს მერე და უარესად არ, ანუ უარესი მოვლენები არ განვითარდეს საქართველოში. პირობიდან უკრაინის მოვლენებს არ მოყავს თავი საქართველოშიც რა. ხო, ესეც ხო რეალური შეშია, მაინც რეალური საფრთხეა, ხო. პირდაპირი მაგალითი გვაქვს, ხო? რა ხდება? ხო და ეხლა საინტერესოა, ვინც ესე და რა ხდება აქ? ვინც ესე დარწმუნებული არის ოცნების ამორჩეველი და დარწმუნებული არის, აი რა არგუმენტები აქვს, როგორ შევდივართ ევროპაში და როგორ გვიხსნიან მაგას, რომ 28-ში დავწერთ და 30-ში ვიქნებით და ევროპას თუ აქამდე არ უნდივართ 30-ში როგორ მოუნდებით და რუსეთი თუ აქამდე არ უთმობს ამდენი საუკუნე, ეხლა როგორ დათმობს? მეორე გვაინტერესებს ოპოზიციური მხრისგან ამ თავრობას რო გადაირჩევთ, ვინ მოკავთ, ვის ირჩევთ და რა დარწმუნებულები ხართ, რომ ამბობთ რომ ნაციონალები არ ავართო? როგორ ხართ დარწმუნებულები რომ ნაციონალები არ მოვლენ ისევ თანამდებობებზე? და რა გზა არის ალტერნატივა სხვა? ვის ხედავთ? რომ მოხდეს ეგრევე შემოვლე და ხო და ის გამოსავალიც რო იცი რა, არც ისმინდა, არც ისმინდა საერთ ახალი სახეები, მე მაგასაც ვემიჯნები. ეხა პოლიტიკა თუ არის ადამიანმა და საერთოდ უცოდინარია მაგ სფეროში, ეხა რა ვიცი, მსღოლები და ექიმები და ინჟინერები რომ მოვიდნენ პოლიტიკაში, ეგეც ნორმალური არ იქნება, მე მგონი. აგი უკრაინის მაგალითზე კი ვხედავთ, არა პროფესიონალი რომ მოვიდა, რა მოხდა და
მაგისის აღწევა. აა, ეგ ანუ ეგ არგუმენტიც არ მოიყვანოთ, რომ აი ვიღაცეები აი მაინც ოპოზიციიდან და მოვიდეს. ო ვიღაცა უნდა იყოს არსებული პოლიტიკური სფეროდან. ხო. ხო და იქნებ ვინმე იცით ან ვინმე რაღაცა გეგმა აქვს ვიღაცას და ჯერ ჩვენამდე არ მოსულა. ხო და აი დაწერეთ მართლა, დაგვიწერეთ კომენტარებში ან კორექტულობის ფარგლებში. და ზრდილობის ფარგლებში არგუმენტები. აი ძალიან მნიშვნელოვანი პირობაა, რომ იცოდეთ, თუ რამე ზრდილობას თუ გადააჭარბებთ, დაიბლოკებით. ეხლა ვიგაფრთხილებ. ძალიან ვთქვათ კორექტულად დაგვიწერეთ. ჩვენ ხოლმე გიხსნით და ჩვენ გასაჭირს. აა კომენტარი. თუ გინდათ ჩვენ. ხო და გაგოცანით, გითხარით, რაღაცა გამოგვჭა, რაღაცას ვერ ვხედავთ, შეიძლება ვერ ვაანალიზებთ. გითხარით, აბა რა გეგმები გაქვთ, რას ფიქრობთ, რა მოლოდინები გაქვთ? აა, მაინტერესებს, ოღონდ მართლა. რა მოლოდინები გაქვთ და ვისი იმედი გვაქვს საერთოდ და ჩვენც და გავიაზრეთ, წავიკითხავთ თქვენ კომენტარს, რაღაცას გიპასუხებთ ან ვიდეოს ჩავწერთ და ვისაუბროთ ცოტა და იქნებ რაღაც ლოგიკურ დასკვნა უნდა მივიღოთ. ხო, და კიდე აი ამ ადამიანებს ძალიან ბევრს აქვს ესეთი კითხვები და ამიტომ კი არ გავლანძღოთ ეს ადამიანები, რომლებიც საპირისპიროდ ფიქრობენ არამედ აი ზუსტად ეს არგუმენტები მოუყვანოთ, რას ფიქრობთ, როგორ ფიქრობთ, რატომ ვართ დარწმუნებულები, საიდან გვაქვს гарантиები და ასე შემდეგ. ხო, მოусმინოთ ერთად საინტერესო. მოусმინოთ, იმიტომ რომ ეს რამდენი ადამიანი იმდენი აზრი არსებობს. მართლა არაფერი არ გამოვა რა. კი უკვე რაღაცას დაიმსგავს ეს სიტყვა მშვიდობა, მართლა გახადეს რაღაცა ცუც სიტყვათ, მაგრამ ნუ რა უქნათ, მე როგორც მესმის, მშვიდობა, მშვიდობა. ხო, ყველა ჩვენ ვიდეოში ხალხს მოუწოდებთ სიმთხილისკენ, მოფერებისკენ, ერთმანეთს გათვალისწინებისკენ. ამიტომ ვიღაცებმა ჩათვალეს საჭიროთ, რომ თქვენ საჭირო რაც საჭიროა იმას არ ლაპარაკობთ, რომ ხარ ეხართ, თქვენ იგრძნობა რომ ხარ ეხართ. ანუ თუ სიმშვიდისკენ და სიწყნარისკენ მოუწოდებ ხარ ეხართ. და რაღაცა ისა. კოცობა. ხო, ეგეც ხო არალოგიკურია და უმრავლესობა დაგვეთანხმება. ხო, კონტექსტიდან ამოგლეჯილი არის, მაგრამ მაინც ჩვენი გულის ტკივილი ვთქვით, რომ სისულელი არის ეგეთი არგუმენტების მოძერა. ან ერთხარეს რატო გონია თავი მეორეზე უკეთესი? ან მეორეს პირველზე უკეთ. საერთოდ რატო ფიქრობთ, რომ ვინმეზე უკეთესი? ძალიან ლეგიტიმური შეკითხვა. ხო, საერთოდ რატო ფიქრობთ, რომ ვინმეზე უკეთესი ხარ? ან ერთი, ან მეორე, ან ზოგადად. მე რატო ფიქრობ, რომ ვიღაცაზე უკეთესი? რატო პრეტენზია იმაზე, რომ მაგალითად ან ვიღაცაზე ჭკვიანი რო ხარ და უკეთიცი, რატო? ხო, იმ ხარე უნდა დავიჭიროთ, რომ მეესე. ხო. ანუ რატო ფიქრობთ, რომ ყველაზე ჭკვიანები ხართ, ან ყველაზე სწორ პოზიციაზე გიხართ? ხო, და რატო ფიქრობთ, რომ არ შეიძლება ორივე არ მოგწონდეს? აი ხო შეიძლება არც ესენი არ მომწონს, არც ესენი, არც ისინი, არც ისინი. არა, რატო გახდა აუცილებელი, რომ ან ჩემ გვერდზე ხარ და ან ჩემი მტერი ხარ, ეგ დამოკიდებულება. ხო და გაგვაგებინეთ, აი გიკითხებით და ვიპასუხეთ. შეკითხვით მოგმართავთ. მაგრამ ხო, ანუ კორექტულობა შევინარჩუნოთ რა. აბა მოდი დავანახოთ ყველას, რომ აი ჩემ არხზე დავანახოთ ყველას, როგორია ჯანსაღი პოლემიკა, ჯანსაღი დებატები და ისეთი რა შეურაცხყოფებზე რომ არ გადადიხარ და თან პატივსე მოკლედ ადამიანს, ხო? თუმცა განსხვავებული აზრი შეიძლება გქონდეს. აი გიშდები. როგორ მიყვარს აი პოლიტიკოსებიც როცა დებატობენ და აი რაღაცა ისე რომ გამოსდით, რომ ანუ ერთმანეთს ხო, აღარ ყოცავენ ერთმანეთს. ხო, აი საშინელებაა უკვე იმას რომ გაზდიან გინებაზე და ჭიქით რომ შეასხავს წყალს და რომ აღარ იკავებს თავს და აი მე აი ეგ არის საშინელება. ხო. ინტელექტი ზუსტად მაშინ ბლინდება, რომ აი ამ, რა ვიცი, დაკატაკას გარეშე რაღაცეებს გააგებია. ხო, და კიდე მე მგონი აღარ მჭირდება მაგის გამეორება, მაგრამ როგორც შენ ჭირდება, რომ ყოველ ვიდეოს დაურთო გმობ ძალადობას ყველანაირს. იმიტომ რომ ანუ ხალხი ვერ ხვდება, ესე იგი ის თუ დაგმე, ეს რატო არ დაგმე? ის თუ დაგმე, ყველანაირ ძალადობას გმობთ. ხო, მაგრამ მაგაზე მე და თქვენ გმობთ, რომ ყველანაირ ძალადობას გმობთ. ხო, მაგრამ ეგეც უკვე ყველანაირი სიტყვა, ყველანაირი მოაშორე. მარტო ის ძალადობა. თქვენ შუაშისტები ხართო და მაინც კვეთექსტები იგიგებაო თქვენთან. ხო, ჯერ იყო გინდა თუ არ გინდა თქვიო, არ გეხებავ შენ ისა პოლიტიკა არ არის, მაგრამ მაინც თქვიო. თქვით რასაც ფიქრობთ და დე და ეს რას ფიქრობენ, რომ როგორ შეიძლება. ეს შუაშისტები დაგვარქვეს. ხო, ისიც თუ არ მოგწონს და ლანძღავ და არც ეს არ მოგწონს და ლანძღავ, ეგრე როგორ შეიძლებაო ორივეს თუ ლანძღავო და ორივეს აკრიტიკებო, მაშინ თქვენო შუაშისტები ხართო და საერთოდ ეგ ყველაზე დიდი ცოდვა არისო. ხო, ვიღაცამ დამიწერა, რომ ის ანუ ან ერთი უნდა მოგწონდეს აუცილებლად, ან მეორე. ეგრე გამოდის რა. და იქნება და ვერ-ვერკვევი საერთოდ ამ პოლიტიკაში ხალხო. არ შეიძლება. აი ვერ-ვერკვევი, ბრავ, დიასახლისი ვარ, მილიონი საქმე მაქვს, საფიქრალი მაქვს, ბავშვებს რა ვაჭამო და რა ვიცი, ისეთი რაღაცეები მაქვს საფიქრალი, რომ საერთოდ არ მე პოლიტიკება, მაგრამ მე რა თქმა უნდა იმასაც მეტყვით, რომ აბა პოლიტიკა
თავშია, შუაში კი არ არის. ნუ გავიგეთ, დაგიჯერეთ. ჩვენ გეუბნებოდით პოლიტიკა ჩვენი საქმე არ არის, ხო არა არისო. გამოვედით რაღაცა ვთქვით. არ მოგეწონათ? არ მოწონ, მაინც თქვენ აზრზე უნდა ვიყო. ხო და, ხა როგორც ფიქრობთ? ანუ, გითხარით რა, რა მეგობრებო, ეგ არის ისე დიქტატორული ცოდით. რა გეგმები გაქვთ, გავაგები? ხა და, აი თქვენ გააქვთ პასუხები? ჩვენ მაგალითად ძალიან გვაინტერესებს. ანუ ჩვენ კი ვიცით კიდე ერთხელ ამ რასაც ფიქრობთ, რა აზრი ნამდვილი გვაქვს და ჩვენი აზრი და დასკვნა გამოტანილი გვაქვს და ვიცით სწორი რა არის. მაგრამ თქვენგან გვაინტერესებს, აი თქვენ როგორ ფიქრობთ? ეგ გვაინტერესებს. ჩვენი აზრი როა, ვისაც არ მოწ, ვისაც მოწონს და დაგვეთანხმებოდა, იმდენი კარგი კომენტარები იყო და იმდენი თბილი, უღრმესი მადლობა სულ. ხო, ძალიან დიდი მადლობა. ძალიან მიხარია, რომ ესეთ აზს თქვენც იზიარებთ, რომ ქართველებს ერთმანეთი გვიყვარდეს, პარტიას სცემდეთ. ბევრი ძალიან საინტერესო კომენტარიც იყო. ეგ არის ჩვენი დამოკიდებულება, ვინც მაგაში დაგვეთანხმა და უმრავლესობა იყო, ეგეთი ყველა ძალიან დიდი მადლობა. ვინც არ დაგვეთანხმა და ლეტეზია ხონდა, ოღონ ყველას კიდე იმათაც დიდი მადლობა, ვისაც არ დაგვეთანხმა, იმიტომ რომ ძალიან და ვიც კორექტულად გამოხატეთ, ძალიან კორექტულად და წესიერად და ძილობიანად იყო ყველაფერი დაწერილი, რაც თავარი არის. აი ხა, თქვენს დიდი მადლობა, რომ გამოვეხმაურეთ და თქვენი აზრი დაწერეთ, მაგრამ გვაინტერესებს მოვლენების იმ განვითარებაში, როგორც თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ ეს თავრობა უნდა წავიდეს და მოვიდეს სხვა, ვისი იმედი გაქვთ? ანუ ვინ უნდა მოვიდეს, ეგ გვაინტერესებს რა. მეტი არაფერი. მე კიდე გავაგზავნოთ მსჯელობა, რა შეიძლება მოხდეს და როგორ შეიძლება მოხდეს იმ პირობებში, რისი და ვისი იმედი თქვენ გაქვთ? აა ხო, ჟურნალს ხო, ის წინა ვიდეო რო ჩავწერეთ, მაშინ ეს საზიზღალი თავდასხმა და საზარელი არ იყო ჟურნალისტზე მომხდარი, რაც მოხდა რა, ეს ვიღაც გაურკვეველი ტიპები რო თავს დაესხნენ ჟურნალისტებს და ცემებს. ხო, მაგის მე რო დავდე, მე მოხდა ეგ ფაქტი. ვიღაცა ერთმა კიდე კაი რო ერთმა ადამიანმა ჩათვალა, რომ აი თქვენ რო ყველაფერს გმოვთო ძალადობასო და არ მოგწონსო რაც აქტივისტების მხრიდან ჩადენილი ძალადობები და არც პესაზვის მხრიდან, რომ ეს ჟურნალისტის ჟურნალისტის ძალადობა რატო არ დაგმეთა და ნუ ეს ვიდეო რეალობაში მანამდე იყო ჩაწერილი და მაგრამ სულ უეგრე არ იყოს ახლა იმ თუ ვიდეო ხარ ხო აი მე ეგ უფრო მწყინს რა რომ ანუ შენ ფიქრობ ახლა ვინც ეგ დაწერე შენ ფიქრობ რომ ჩვენ არ დავგმოვდით ეგეთ რაღაცას და ხო აი ტარს დაუკრავდით ეგეთ რამეს აი ეგ რაღაც ეგ შეკითხოთ რა თქოს ვინმე წარმოგიდგენიათ საქართველოს ვისაც ეგ მოწონს არ ვიცი. ან ამ ხალხს რატო აძალებთ, რომ მაინც მე თორებზე თუ არ დადო, აი ეს რო გმობ ძალადობას და ეს კადრი თუ არ გააზიარა, შო, ესე იგი არ გმობს. ესე იგი ეს ამ ადამიანს ემპათია არ გააჩნია. რატო ფიქრობთ ესე? ისე ზოგადად ვინც მაგას ფიქრობთ, რომ შეიძლება და ჩვენ პირობითად ექსაქციელი მოგწონებოდა? არ გაგვეკრიტიკებინა და არ გვეთქვა რა საზარელი ფაქტიც იყო. მაშინ როგორ ანუ მანიაკები გგონივართ რეალურად და აი მე მაგალითად ეხლა ეს თორე არ მიდევს მაშინ რა. ანუ მე არ მიდევს ესეთი თორები რა. ნუ არ თვლი საჭიროთ რომ რაღაცა ესეთი თორები გავაზიარო. საერთოდ ინსტაგრამზე დიდათ არც ვარ ხოლმე ხშირად. იგვდებ მარტო ჩემო ოჯახურ რაღაც სადღაც რომ მივდივართ ხოლმე დიდათ არც მყავს გამწერები, მაგრამ ანუ ისედაც არ ვთვლი რომ მაგით გამოიხატება, რომ აი მე თუ სტორზე დავდე რომ გმობ ძალადობას, მაგით გამოიხატება ჩემი რეალური, რა ვიცი, გრძნობები. ეგრე არ არის სტორზე, რა ვიცი, რაც გინდა იმას დავდებ, ხო? მაგრამ გულში რაც გრძნობ, ის უ სხვა არის. ხო და რეალურად ადამიანს ვერ ნახავთ საქართველოში ახლა რომ და ნუაბულინგებთ მაგის გამო ხალხს. აი ესეთი ვიდეო იყო დღეს, ცოტა არეულდარეული, იმიტომ რომ ჩვენ ცოტა ესე ვართ რაღაცნაირად ეს დღეები. აა ჩვენ კიდე ერთხელ ვამბობ, ჩვენ ჩვენი სწორი აზრი ვიცით რა თქმა უნდა, ჩვენთვის სწორი არის, მაგრამ იმდენნაირი აზრი იწერება ქვემოთ, რომ ჩვენ იმის მართებულობას ვერ ვხედავთ, ანუ არ წარმოგვიდგენია ეგრე გაგზელება, როგორც ზოგზოგი ერთი ადამიანი წერს და იმ ადამიანებისგან გვაინტერესებს, აი თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ? როგორ წარმოგიდგენიათ და ვიმსჯელოთ რა, კიბა და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, არც კოცი, არც ნაცი, არა ძალადობას. ვგმობ ძალადობას. ეგრე არ შეიძლება, ხო? აბა როგორ? ან ერთი მხარე უნდა დაგმო, ან კაი, ისე მეორე კრუგზე წავედით. კაი, გეშდებით, დროებით. კარგად ხალხო და მართლა თქვენი აზრი დაწერეთ გულწრფელი საინტერესოა რა. კარგად.